მოგხვედრებით, მეგობრებო, მიმასალმებით საზოგადოებას. მინდა განმარტო ჩვენი გუშინდელი ინიციატივა. თქვენ იცით, რომ ლელომ გუშინ მიმართა საქართველოს პარლამენტს პლენარულ სხდომაზე. შესაბამისი წინადადებით, რომ ჩვენ უახლოეს დღეებში მოვისმინოთ საქართველოს პარლამენტში უკრაინის პრეზიდენტის ბატონის ზელენსკის გამოსვლა. ძალიან სამწუხაროა, რომ უმრავლესობამ გადაწყვიტა თავდასხმის რეჟიმზე გადასულიყო ჩვენი ამ ინიციატივის საპასუხოდ, იმიტომ რომ სურს საზოგადოებას კიდევ ერთხელ განმომარტო, რატომ მიგვაჩნია ეს მნიშვნელოვნად. უკრაინა დღეს თავისუფალ სამყაროსთან ერთად ებრძვის 21 საუკუნის ბოროტებას ვლადიმერ პუტინის რეჟიმის სახით. უკრაინა ამ ბრძოლაში აუცილებლად გაიმარჯვებს და უკრაინასთან ერთად გაიმარჯვებს ჩვენი ქვეყანა. ჩვენ უკრაინასთან ერთად უნდა გავიკვალოთ გზა ევროპისკენ, უსაფრთხოებისკენ და დაცულობისკენ. ამიტომ არანაირი შეკითხვა არ უნდა არსებობდეს, სადგას დღეს საქართველო და მაშინ, როდესაც სამწუხაროდ ხელისუფლების არაერთმა განცხადებამ დააზიანა ჩვენი სტრატეგიული ურთიერთობები უკრაინასთან, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებშია დღეს, რომ საქართველოს პარლამენტმა მოიწვიოს პრეზიდენტი ზელენსკი სიტყვით გამოსვლისთვის პლენარულ სხდომაზე. მე მსურს საზოგადოებას განუმარტო, რომ ჩვენ ოფიციალურად გავაფორმეთ უკვე ჩვენი ეს წინადადება, მიუმართეთ შესაბამისი წერილი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ პაპუაშვილს, იმიტომ რომ საქართველოს პარლამენტის რეგლამენტი სწორედ მას ანიჭებს დისკრეციულ უფლებამოსილებას მოიწვიოს უცხო ქვეყნის მეთაურის სიტყვით გამოსასვლელად ჩვენს პარლამენტში. ამ შემთხვევაში საუბარი არის ცხადია ელექტრონულად შესაბამისი კომუნიკაციის შესაძლებლობების გამოყენებაზე. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ქართულ ოცნებას. გადავდოთ გვერდზე პოლიტიკური დაპირისპირება და ვიხამძღვანელოთ იმით, რაც არის ჩვენი სახელმწიფოს, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის საუკეთესო ინტერესები. მერწმუნეთ, რომ პრეზიდენტი ზელენსკის მოწვევა საქართველოს პარლამენტში სწორედ ამ ამოცანას ემსახურება და ჩვენ კიდევ ერთხელ დღეს ოფიციალურად მივმართავთ მართვალ გუნდს და პარლამენტის თავმჯდომარეს. ვაჩვენოთ სოლიდარობა ჩვენი ქვეყნისთვის აი ამ უმნიშვნელოვანეს მომენტში პრეზიდენტ ზელენსკის მოწვევით საქართველოს პარლამენტში. რეგლამენტით არ არის გაწერილი ცხადია რაღაც ვადები, როდის უნდა მოგვცეს პასუხი, მაგრამ ფაქტი არის, რომ დღეს მიმდინარეობს უკრაინაში ომი. შესაბამისად, თქვენ ალბათ მოუსმინეთ პრეზიდენტ ზელენსკის მიმართვას უკანასკნელს, სადაც ის სწორედ მადლობას უხდის ყველა საერთაშორისო პარტნიორს, მადლობას უხდის იმ ქვეყნის პარლამენტებს, ვინც მიიწვია ის სიტყვის გამოსასვლელად. ეს აჩვენებს იმას, რომ სწორედ დღეს ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს პრეზიდენტი ზელენსკი და უკრაინის ხელისუფლება მსგავსი სოლიდარობის გამოხატულებას. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია ცხადია, რომ ეს უნდა მოხდეს სწრაფად უახლოეს დღეებში, თუ ამისი პოლიტიკური ნება ექნება უმრავლესობას. და კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ვერ ვხედავ აქ რა არის პოლიტიკური განხეთქილების მიზეზი, რა შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ეს არის სწორედ სახელმწიფოსთვის და ჩვენი ხალხისთვის ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს ყველა მოქალაქეს მიუხედავად იმისა, თუ ვის მისცა ხმა არჩევნებში, მიესალმება, დარწმუნებული ვარ, ყველა მათგანი პრეზიდენტი ზელენსკის მოწვევას საქართველოს პარლამენტში სიტყვით გამოსასვლელად. მოდი ამაზე ანამი ულაპარაკოს, მე ხوار ულაპარაკებ მარტო და ანუ შეგატონა შალვა. ხო და ანუ ხო და ვაკეთე ხო ჯობია.